Först blir det Sistina och åka hem Ksaura på Olonet. Smata repelit. Stäpe vid Belorussia. Presti. Kanta det här. Ugo i Olonet. Svart. Ja. Ato ale je repti po Angeli Dan. Znika Warszawa, partnerowych domów i sklepów, tego chciała odbudować prywatna inicjatywa. Praca nad wykopami... Warszawa Dan Greuli. Ექვსი წელია ომიდან. პოლონეთი ხუთი და თანანჩუ ქვეყანა ამ ომშიც და ისეც რამდენ დიდი ქვეყნები გაციცკენიდან გამოციცკენიდან ხოლმე რა რამდენჯერ სამჯერ გაიყვეს გამოიყვეს ბოლოს სტალინმა და ჰიტლერმა გაიყვეს აი მოლოტოვი ბენტროპის იმით. ვარშავაში დღესაც არის ეს სტალინური არქიტექტურის ვაგზალი რომელიც ამ ტანგრეულ ქალაქში საბჭოთა მეგობარმა ხალხმა აუშენა. Ați ჩვენს რო ჩავედით სულ ხარაჩოები ვარშავა. Საერთოდ მასას უყურს პრაღა, ორჯერ არის მოხვედრი და სხვანაირად არ მოიხსენებს. Აბა ერთხელ გადაჯდომით არის 5 საათი აქ და ერთხელ ნამყოფი ადრე რუსებთან ერთად რა, ადრე ვამბობდი მე და სლატა პრაღა როგორ შეიძლება და 5 საათი მქონდა სლატა პრაღაში არ გავსულიყა. ეს ქალაქი მოსწონს. Varșoze, hedavsul, amazia, mara, arse, pumsrake. Mara, ik da, hedra, dres, amorni, tradiții, trapka, pe aportul, taigule, pe voden, mașini, da, mindorze, zgamu, conda, te staigule, te samara. Varșoze, ce era, cu tamașic. Ragața, mara, mi-o hedra, tam se, hotebia, nu sunt, ragaț, halhuri, muzici, concert, ze mila, te se, hoda. Dar bazi are, ci de metata, si, am bums. Დიდი ეფექტია ამანთეს და თანიკო გამოვიდნენ და გამოგვაცხადეს რა ეს ანსამბლი საბჭოთა კავშირში ყოფნა და მთელი დარბაზი დაშვნ უკეთეს ძმობის და ეს ისეთი ფორმა ეს უნდა ეთამაშონ ხოჟუვის გუნდს მაგრამ ეთამაშებიან როცლავში ხოჟუვის ილეზია რა მერე და მე გეუბნები თუ ვერ ახერხებ ესეთ რუსულ მიდენ ვერ ახერხებ ჯერ სადაც გასულა და უკვე 50 წლების შუიდან ყველგან რომ თავარი ვარჯიშია მე უკვე ხშირად ჩანს წიგში რომ აი წაგვიყვანეს საპარიში რომ ჩავედი პირველი სავარჯიშო წავედით მაგალითად და ეს უკვე არის ესეთი რამე ვარშავის მაგრამ ისეთი მასპინძლობაა ძალიან მეგობრდა ატყობს ეს პოლონური მხიარული ხალხი ამიტომ სულ არის ცეკვა თამაში სიმღერა რა ქვია ანუ კარგი მიღებები ესა მაგრამ მივდივართ ვროცლავ ეს ომის შემდგომ ეს არის ბრესლაუ ესე იგი ნაცისტურმა გერმანიამ წააგო და იქ არის დღესაც პოლონეთ გერმანიის საზღვარი საკმაოდ ორიგინალურია ქალაქებს ორ-ორი სახელი ქვია და რა ქვია ეს ბრესლაუს უნივერსიტეტი ეს საერთოდ დღეს ვროცლავი არის მე მოხდი ერთხელ ხა და აღმოსავლეთ ევროპაში რაღაც ეს სტუდენტური ახალგაზრდული ცენტრია და ძალიან და ძალიან ლამაზი ქალაქი რა ქვია ეს ძველი რამაცნობი და თუმცა აი სრული გადაღლილობა რომ დააკვირდეთ ესეთ იმის პირველ თამაშს თუ რაღაც ძალიან სუსტი გუნდია ძალიან უჭირს და ვერ უგებენ ამ ხოჟურის გუნდს ერთი რაღაცა ნერვიულობა ბიჭო ხო თამაში დინამო ძალიან კაი გუნდია რა მაგ დროს ხო და მე ამბობდი რომ ეს არ არის ნდობა ეს თავრობისგან რომ შენ აჩვენებ ჩვენ სიძრე თან ამ წლებში ეს ძალიან აქტუალურია რა ქვია რა 50 11 12 მერეც მაგრამ ეხა აქ ყველაზე რთული ფორმები იმიტომ რომ ამას ხალხ გადაყოლია ხოლმე საბჭოთა წაგებაზე მას ამას მოხსნა დატოვებ მანდატს და ასე შემდეგ და მთელი ამბები ხო და ეს უმძიმესი ის არის. მე დადიან კრაკოვი არ არის დანგრეული და იცით რომ კრაკოვი ძალიან ლამაზია და ეს ამშვიდებს ფეხბურთელებს. აი კრაკოვში უკვე იგებენ ძალიან იოლად ეს არის ბურთის გორო, მაგრამ რა ხდება იცით ძალიან უმეგობრდებიან ეს ფეხო იცით ახლა როგორც არის სპორტსმენების ამბავი, რეგბისტებს აქვს მესამე ტაიმი და აქაც ძალიან მიღებული ამბავი ამ დროს ეს მესამე ტაიმი და პატიჟებენ ეს გუნდები ხო და თუ არ ვცდები ამ კრაკოვის გვარდია გუნდი ხო იმის ფეხბურთი კაი მხიარული მომღერალი ბიჭები არის და დასცხებენ აქედან ესე დასცხებენ აქ არის დინამოში მაშინ მიშა ჯოჯუა თამაშობს მიშა ჯოჯუა არის ხელოვნების ადამიანი საერთოდ მიშა ჯოჯუა იყო მუსკომედიის დირექტორი კინომსახიობთა და ძალიან არტისტული ადამიანი 5 წლის წინ გარდაიცვალა ხელოვნების კაცი, აი როგორც მე გეუბნებოდი თავში უშანგისალდა, ის ექიმი იყო ძალიან მაგარი, მერე და თან ფეხბურთის ეს ხშირია რა მაშინ, ეს ბიჭები არამედ შოთაიამაც ოქროს მედალზე ჰქონდა სკოლა დამთავრებული, ფეხბურთს თამაშობდა და ინჟინერი იყო გადასა.
ეს იყო მაშინ. ვიშამჯერ დასხო სიმღერა და მე გაუშვეს ქართული ცეკვები, ალბათ ასე და სრული ბურორი, ნუ რაღაც დაქცევა. ასე სიმღერ, მოდი ეს პოლონელები ყველგან კარგად ხვდებიან, რა ქვია. მე ვარშავაში ჩეკ ჯარის გუნდთან თამაში იმასაც იგებენ. Он в Варшаве хотел оглондать споткание радецкого вице-министра Динамо Тбилиси с дружиной ЦВКС. Аргирубливый, Гоговеридзе, чонгде на бравке. Новый атак Динамо, уже под рамком. Стрел, нет, Степанишин выбил. Bomba poszła górą. Groźna sytuacja. Paniukow klubkuje i 2-0. I kosari didi kejpi. Da, mișamo gaușa ucui ariebi, ese, ragaț orkestria, ragaț restoranși aria, da, gaua radosebi, da, mteli ambebi, da, ver gaqvau, gaușta, ჩვენ ავტეხეთ სიცილიო, gaua, sa, qiqli qona. Ესენ უკრაინს უნდა თო მესორად ვღერი ვარ. Polonelebi moglet simqert simqerit da goli agar gaushvet im pirveli tavashis mere sami tamashi zedizet moiget kho mere zabjes gurniks etamashan da mutlis nakhet polonetis mushata kalaki da es didi iseti poloneti mush es autsvet una iqos qelgan adri ai parishits ro moxtebian mere ara marto ik viqavito mushata rayonebshits viqavito ra ro gavigot ro vorchkhobos mushakho დიდი სიმღერის სიმღერით ესე იგი ეს კარგი ტურნე და ესეთი არა ხე იმ დროის დინამოსთვის ის მეტოქეები არ არის. Ну სამი წელს მე შეიცვლება სამწუხაროდ ყველაფერი. აღარც მე თბილისში ის ჩამოდის. ის ბენგალის კლუბი თუ რაღაცა ინდუელები მოუგებენ რადგინო და ამ ინდუელებთან თამაშიო მე ჩამოვიდნენ რუმინელები და დაგვახეს ბურტიო იმიტომ რომ აგუნდი უკვე აჭრი ამაზე ბევრს წერს ხათაშოს საინტერესო იმით არც ბევრს აფეხბურთო რაღაცას წერს რა აი ქან ტაქტიკაზე ლაპარაკობს ეს არის ძალიან გამოცდილი ფეხბურთელი უკვე ვარსკვლავია რა ადამიანს საბჭოთა კავშირში ერთ-ერთი ვარსკვლავი იმიტომ ეძახიან სხვა გუნდები რომ მიყავთ ეს მოსკოვის გუნდები ტურნეებზე სულ მიყავთ ეს მაშინ მიღებული იყო გითხარით. მე რომ დაამატებენ და ეს მაგრამ თბილისში რა ხდება? ხა თბილისში არის აუწერელი ზეიმი. მაგრამ დინამო არ არის ამ ზეიმის თავი გმირი. საბჭოთა კავშირის ისტორიაში პირველად და უკანასკნელად ა კლასში ან უმაღლეს რიგაში თბილისს ორი გუნდი ყავს. ჩვენ ვიცით მე საქართველოს ყოლია ორი გუნდი, ქუთაისის ტორპედო მონაკვეთი მთელი მონაკვეთები, მე ლანჩხუთის გული რაც საერთოდ იყო საბჭოთა კავშირში სრული რაღაცა სენსაცია რო ის არა ქვია რა. ესეთი პატარა ქალაქის გუნდი და ეს მაგრამ თბილისში არის ესეთი გუნდი სპარტაკი და ის იგებს აი ვიტყვი უმაღლეს ლიგას ა კლასის საგზურს და შედის და პირველი სეზონი მეცხრე ადგილზე გადის. ეს არის საოცარი ისტორია, რომელიც ისევე რაღაცა ბევრი საბჭოთა ამბით მე თანდათან ერთ წელიწადში ჩაიგულება ისევ და ეს გუნდი გავარდება და მე აი ეს ორჯერ სამჯერ აღდგენა და ნუ რა თქმა უნდა იმის ძალა აღარ არის ხო და ეს რა ხდება ახლა 46 წელს ხო ხდა ეს ფიფას წევრი რა ქვია საბჭოთა კავშირი ომის მერე თან აი რაღაც წარმოებები ისე ბრუნდება თავის ადგილებზე ისე და ძალიან ბევრი ქარხანას უწყებას უჩდება უზარმაზარ უწყებებს და შეიძლება აი პატარა რაღაც ფაბრიკასაც რომ გააკეთოს ფეხბურთის გუნდი სულ სხვადასხვა დონეს სულ სხვადასხვანაირი რა ქვია ეს რუსეთში ნუ თან საბჭოთა კავშირში ესე ყველაზე ცნობილი ისტორია ვასია სტალინი მოსკოვის პეველოს უფროსი რა ქვია ეს საჰაერო თავდაცვის გენერალი ორდენებით რამდენი 27 წლის არ 25 წლის აკეთებს ვვს-ის გუნდს რა ქვია ხოკეიში რომელიც იწება და ფეხბურთშიც და ეს აბსოლუტ ბაბრო უნიკალური ადამიანი რომელიც ზამთარში ხოკეიში ჩემპიონია ზაფხულში ფეხბურთის ჩემპიონია რა ქვია ოლიმპიური ჩემპიონია ხოკეიში კაცი და ფეხბურთი ამნაირ ფეხბურთელი იმ წლებში ნუ სასწაული ფეხბურთმა რაღაც საოცარი რა უნიკალური ადამიანი ისედაც თავის იმით რა ქვია მონაცემებით და ეს გადაბირებული ყავს გაიგეთ ამ ვვს-ში ათამაშებს ასეთი ისტორიები და ასე ხდება საქართველოსში და თბილისში 31 ქარხნის დირექტორი ვალოდია სალაძე ამ გაგოგონი უნდა გავაკეთო რა ეხლა რაშია საქმე ცით თბილისი იყო ერთადერთი ქალაქი საბჭოთა კავშირში ომამდე სადაც იყო ბავშვთა საფეხბურთო სკოლა
20 წლების შუიდან ომის იმამდე აიმერო ახსენე ასერ გალპერინის დინამოს ომის დროს. ეს არის ამ ბავშვთა თაობების ამ გამოიზარდა ძალიან ბევრი ხა იგივე აი რა ქვია მიშა ჯოჯუაროვ ახსენე. მე მთელი პლეადაა ბიჭებს რომელიც ერთხელ რაღაც იმაზე იყო მოსკოვში და ყველას დატოვება უნდოდა თან მოსკოვის გუნდებში მარტო მიშა დარჩა ცოტა ხნით რა ეს თავიდანვე იყო თუმცა ბევრი ფეხბურთელები ჩვენები იმ წლებში ნუ აკლება ცნობილი დღეს რუსულ გუნდებში თამაშობდნენ და რა ქვია ეს აი განსაკუთრებით ჩვენი ბერძენი ფეხბურთელი იმ წლებში იყო მერე გაქრა ხა ომის მერე თამაშობდა დინამოში ევსტაფი ფეხლევანიდის მამა რა იყო კუკო ფეხლევანიდი აი ეს ტურნეს რო ყვები იქ თამაშობს იურა ვარდმიადი გოლები გააქვს ეს არის ოხუმელი ფეხბურთელი ორი ძმები იყვნენ კიდე გრამატიკო პოლე ანუ მოკლედ ეს მნიშვნელოვანია ამ სპარტაკთან სოხუმი განსაკუთრებული ადგილი იყო მაგ ამბავში იმიტომ რომ იქიდან უცბად წამოვიდა ჯერ კიდე ეს ლოვა მარღანია მეკარე რომელიც მთელი ეს დრო დგას დინამოს კარში რა ქვია ინტერეს 50 წელი სიკვდილამდე ეს არის თბილისის დინამოს პირველი ავარია რო ფეხბურთელი იღუპება უბედურება ეს შოტა ემანიძე მერე ავარიაში დაღუპული თემურ სტეფანი ავარიაში დაღუპული ვიტალი დარასელი ავარიაში დაღუპული და ბასა ავარიაში მოყოლული გადარჩენილი მაგრამ ნუ აი ესე რა ქვია მიჯაჭვული როგორც და ეს ავარიები და თბილისის დინამო რაღაც ესეთი ამბავი ნიაზდიაფში პარე უკვე გუნჩი ესეც სოხუმელია ბევრნი არიან რა ამან დაიწყო გუნდის შეკრება ამ ვალოდია სალანძემ რა. Ну, ინსტანცი როგორც არის რა, ეს მაშინ ხდება ეს საბჭოთა კავშირში და გააკეთა გუნდი კრილია საბჭოთის ეგიდის ქვეშ რა. ქვეთ რო დავიერეს, მოკეთ ეს მთელი უცხებრივი სისტემებია სამ. ეს გამოდგა ძალიან კარგი გუნდი. რომელიც ამ ჟურნალურ რა ახალგაზრდები არიან ბიჭები თბილისის და თამაი უი არის და რაღაც წარმატება არის. მე ვალოდია მოხსნეს თუ დააწინაურეს თუ რაღაცა და ყველას თხოვდა რომ გუნდი არ დაკარგოთ. გუნდი არ დაკარგოთ, გეხვეწებით ასე ძალიან ნიჭიერი ხალხია რა. კარგი ფეხბურთელები. და ამ დროს აყალიბებენ თბილისის სპარტაკი ფორმდება როგორც დამოუკიდებელი გუნდი და მთელი გუნდი გადაყავთ იქ. აი ეს კრინა საბედოვი თავდება, მაგრამ გუნდი ისევ არსებობს და ქვია სპარტაკი რა ქვია. თავიდან მწვრთნელები ისაა ამ დროს 58 წელს გაიოს ჯეჯელავანებს თავს. ფეხბურთი ხდება ამათი მწვრთნელი. და ამ რაღაც აი ძალიან თული და დახლართულია საბჭოთა ზონა. ეს ძალიან პატარა გუნდია, რომელიც ორ წელიწადში ხდება უკვე იქ. იმდენად იგებს ყველაფერს რა, ეს თბილისის სპარტაკი. ეს გაიოს თვითონ ფეხბურთელი უნიკალური იყო, ხო? რაღაცა და ამ გუნდით ჯეჯელავას წარმატება ვასია სტალინის მისცა და მე ეს ბევესის მწვრთნელი იყო რა ორი წელიწადი იქ მოსკოვში. ასეთი ისტორიებია ხო და გუნდი დაიძრა მაგლა და წაიყვანეს ანდრო ჟორდანია რომელიც უკვე გადაყენებულია დინამოს მწვრთნელობიდან აი რუმინეთის ამბებს რო ყიყვებოდით დანიშნეს ანდრო ჟორდანია და ანდრო ჟორდანია იყო გენიოსი ეს გუნდი დიდი ისტორია აქვს ამ 60 წელიწადში ამ გუნდს ეს გუნდი წავიდა და მოვიდა უმაღლეს ლიგაზე წელიწად ნახევარში. სასწაული ამბავია საერთოდ რა რა ქვია. მაგათ ხანდათ აი რა ქვია ესეთი თბილისში ძალიან ცნობილი ფეხბურთელები იყვნენ მაგ დროს რა. კარი გარიშვილი, ამირან ბურჭულა, დღეს აღარ ამბობენ ესეთ რა ქვია ფეხბურთელებს. ზურაქვარიანი ნაღდი ისეთი უბრალო კაი თბილისური გუნდი და ეხლა რომ გადმოვიდნენ უმაღლეს როგორ ხდება უნდა გაძლიერდეს და ახაც ხდებიან უკვე გიგან ორაკიძეს შემდგომში საქართველოს ნაკრების პირველი მთავარი მწვრთნელი უკვე დამოუკიდებლობის დროს კიდე ვინ აყავთ ვახო სარქისოვი თბილისელი ბევრი ისეთი ადამიანი რომ წაი სოხუმიდან მოყავთ ეს ძმები გრამატიკო პულოები და ავტო პაიჯაძე თამაშობს ბორია პაიჯაძის უმცროსი ძმა ამ ამბავმა გაატანა ორი წელიწადი სულ პირველ წელს ესე მეორე წელიწადს დინამომ სპარტაკიდან წაიყვანა სეზონის მანძილზე 8 ფეხბურთელი გადაიყვანა ეს ხოიცით მე მე ამას ჩაულებრივი ფორმა ქონდა თამაშობდა თბილისის დინამოში ყველგან საუკეთესო უნდა იყოს ეს არის პირველი ასეთ ხილული შემთხვევა რომ ის ჯერ 4-ნი წაიყვანა და მე სეზონის მანძილზე 2-2 თორემ გადაიყვანა ესე ქვია რა Флаг первенства Советского Союза по футболу был поднят на юге страны на тбилисском стадионе «Динамо». Команда московского общества «Спартак» и футболисты тбилисского «Динамо». Защитник тбилисской атаки нападающий «Спартака» Парамонов. Вратарь Моргания отбивает мяч. Теперь бьет Парамонов, но защитник выбивает мяч от ворот.
мяч вновь у Тбилисцев. На штрафную площадку прорывается Гапница. Пытается его задержать, защитник следов касается мяча руками. Его пробьет капитан Тбилисцев, Гагаберидзе. 1-0. С этим счетом заканчивается первая половина состязания. И тут следует удар по воротам Спартака. Вратарь выпускает мяч, и Калоев забивает решающий гол. Динамо იყო ძლიერი და მესამე ზა გავიდნენ წელიწადში. ესეთი გარემო იყო კაი ამ რა ქვია პოლონეთის გასტროლების და იმის ამბავში. მაგრამ სხვა ამბავიც იწყება და ხდება აქ ამ დროს. ეს მნიშვნელოვანი წლებია სამწუთო ფეხბურთ. სამწუთო კავშირი უერთდება ოლიმპიურ მოძრაობას ხო და 51 წელს გადაწყდება რომ ჰელსინკის ოლიმპიადაში უნდა მიიღოს სამწუთო სპორტსმენმა მონაწილეობა. ერთი წელი და ყველანაირი მზადდება მთელი როგორც იმაშინ იტყოდნენ და მე მგონი დღესაც ამბობენ სახელმწიფო რესურსი ჩართული ამ ამბავში რა ეს არის დიდი გამოცდა სპორტსმენ არა მარტო ის რაღაცა უნდა მოვი სახშიც დიდი გამოცდა ეს ოლიმპიადა ძალიან მაგარია ქართველებისთვის. 14 ქართველი იყო მთელ ამ დიდ საბჭოთა გუნდში სხვადასხვა სპორტებში და 9 მედალი, 3 ოქრო. რა ქვია, მზია ჯუღელი, რაფო ჩიმიშკიანი, დავით სიმაკურძე მოყვება კაცო, ლევან სანაძე იმაში წლეოსნობაში აიღო. უამრავი რა ქვია, კალბურტელები მეორეზე გავიდნენ კორკია და ჯორჯიკია. სერიოზული, ანუ საბჭოთა დელეგაცია პირველად ჩაერთო ამაში და აჩვენა პირველად რომ საბჭოთა სპორტის. Спорта спорти რა ჩვენ ხო ვიცით, ეს არის ფეხბურთი ხო და ფეხბურთში ყოველთვის რთულია ეს ყველაფერი, თუმცა საბჭოთა ნაკრებს ამ ამბებიდან ერთ-ერთის მე ჰქონდა საერთაშორისო წარმატებები 60-იან წლებში რა ქვია და მე 80-იანებშიც ჰქონდა რაღაცა მონაკვეთში ევროპის ჩემპიონატებზე უმეტესად რა ქვია და ერთხელ მსოფლიოზე ხო და ამისათვის ესე იგი შედგა სამწვრთნელო შტამბი ეს სახელმწიფო დონეზე ძალიან მაღალ დონეზე დგება იმიტომ რომ საბჭოთა ნაკრები დგება ფაქტიურად პირველად არ უნდა ეთამაშოს ქარხნის გუნდებს და ქარხნების ნაკრებებს ესე იგი ცდკაზე ცდსა ცენტრალურ დომ სავეცკემ თუ წითელი არმია უკვე საბჭოთა არმიად გადაკეთდა. ცდსა რატომღაც გამოცხადდა საბაზო გუნდა, თუმცა სულ ხუთი ფეხბურთელი იყო იქიდან. Ну, ბამბროვი რა თქმა უნდა. ბამბროვი დამტრეული და ავად. Да ну, ძალიან დიდი იმედია რა ქვია ეს კაცი საერთოდ. გამოშვი თუ ვინმე რამეს აკეთებს, ეგ აკეთებს რა, რა ქვია, ზოგა სატანია გააქტა, დიდი მონაცემების კაცი ხო. ჯერ მოსკოვში ჰქონდათ ხანგრძლივი შეკრებები, ხვდებოდნენ, დაიბარებდნენ ბულგარელებს, პოლონელებს, ეთამაშებოდნენ ამ ნაკრებებს. რაღაცას ბასას უწერია ციკში, ბიჭო, ჩვენო არ ყოდა არანაირი გამოცდილება. ესენი რომ ესე გეთამაშებიან, რომ არაოფიციალური თამაში ქვია ამას, რა ნაკრებებს. ნამდვილად რომ შეხვდებიან სუსხონა ერთგეთ, არანაირი ამის გამოცდილება არ არსებობს. მე ნერვიულობა სუსხვა სახლის და კლუბის თამაში და იქ რო გადიხარ და იქ რო თამაში. სულ სხვანაირი რა ქვია ემოციები და ნერვებია იქა და სხვანაირი მომზადება გინდა. მწვრთნელებიც ხვდებიან, მაგრამ ფეხბურთელები ძალიან ხვდებიან, მაგრამ მაინც მოედანზე ისინი არიან, გაიგეთ? ისინი წყვეტენ. ჯერ შეარჩიეს 37 კაცი და თვი ნახევარი თბილისის დინამო იყო იქა. მე 37 კაცი. აი მოსკოვში ავარჯიში მე რა თქმა უნდა ლესელიძე ეს არის რა ქვია იქ იყო ეს მაგათი ბაზა ცნობი დინამო ბაზა იყო ესეთი ცნობილია შეზაკომის და მე ჩვენი დინამო და ლესელიძე საერთოდ გასაფხულზე იყო ფეხბურთის ადგილი მან იმიტომ რომ თელ საბჭოთა გუნდები ავარჯიშოთ და მოსამზადებლად ჩამოდი ნუ ეს ცდსას მწვრთნელი იყო ბორის არკადიევი ლეგენდარული კაცი ჯერ 7 ეს დაუნიშნეს თუ 5 თანაშემწე ეს ყველა ცნობილი მწვრთნელები სამ ბოლო ეტაპზე აი თბილისის დინამოს მწვრთნელი მიხეილ იაკუშინი იყო მესე მე მეორე მწვრთნელი ასე ის იყო გლავნი ტრენერი და ეს ტრენერი ეს არის პირველი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი საბჭოთა საფეხბურთო ბორი ესე რომ თქვა შეგ სამი თვე არც სახლი არც კარი ზიხარტიკ ცხოვრობ სულ ვარჯი, მაგრამ მზადება სერიოზული, ანუ დრო ბული და ყველაფერი იყო ამისთვის, რომ ეს ნაკრები. Ну, დარჩნენ 20. თბილისის დინამოდან ამოწიდან დარჩა 4 კაცი. ბასა, ავთანდილ ჭკუასელი, ოღა მარღანია მეკარე
და გიორგი ანთაძე. Ეს არის ძალიან მაგარი ფეხბურთელი იმ დროის და სხვათაშორის კარგი წიგნის ავტორი ფეხბურთის მოგონებები. ეს გამორჩეული ადამიანი იყო ესე. იმედი მაქვს რომ სამომავლოდ ამ წიგნზე შევაპარაკოთ. რა ქვია ეს ცოტა სხვა ტიპის წიგნი, აქ მაინც უცხო რაღაც მოკლედ. რაცა ხო? ეს ოთხი. Rudi elegai matareblebit arisho es ari nakhe iseti mdgomareoba ro sabchota kavshir chempionati ar chatarebuba anu or tsre tqori chempionat pirveli tsre gaaukmes ro es nakrebi moemzados da marto meore tsre ikneba sabchota kavshiris chempionat meore tsreshi ra moxteba getut es emzadebuden bolos tsavidnen ra kha gundia ra otsikatsia kotkashi itamashis pirveli tamashi mastan ბულგარელებთან რომლებიც საწუგებდნენ და ისა და ძალიან გაჭირდა. ხო, მინდა გითხრათ რომ მარგანიას და ანთაძე არც ეთხელა დაანტენეს, არც ერთი სამთამაში რომ ისიც იყვნენ. ბასა შეცვლაზეც შემოვიდა და ანთაძე ჩქოს რომ ერთი თამაში თამაშა კიდე მთლიანად. რა ასე რომ ვთქვა რომ ანუ ჩვენი წილი დიდი არ იყო ამ თამაშებში, მაგრამ აი ესე ხუთი კაცი იყო ცედესთან ამ გუნდში. მნიშვნელოვანია. Ну იქ ესენი იგებენ მედლებს ძლევოსნობა ეს არის და დიდის გაჭირვებით ბულგარეთს მოუგეს მე-16 ფინალში ამ საბჭოთა ნაკრებმა წვალება ისე ბაბროვი დანტრეული წაყვანილყავთ ბესკოვი ეს ამ შემდგომში ცნობილი იქ ბევრი ცნობილი ადამიანი ჯერ კიდე ბიჭები არიან რომელიც დანტრეულია მაგრამ მაინც ათამაშებენ და ვერ თამა ეს ბესკოვს დაუჭდა მერე წაართვეს დასახურებული ოსტატის საქმეა ციგნაკი გამოგლეჯეს ხელიდან რომ ჩამოვიდა რომ შენ აღარ სპორტის დამსახურე თუ ცუდად თამაშობს ხათაშორს და იქ ჭკვასელი დააყენეს მაგისათვის მერე ჭკვასელს დააბრალეს იმან აცილო საოცარი ისტორიები მოხდა იქ ესე პირველი ესეთი ის არის და ნერვიულობა არის ძალიან დიდი ესენ ყველან ძალიან კაი ფეხბურთელები არიან და საერთოდ ერთი ძალიან დიდი ფეხბურთელი ყავთ ეს ბაბროვი რაღაც უნიკალური ადამიანი მაგრამ ესე დამტრეული აფეხები შეყვეული უკვე უნდა დაანებოს და რა ბედი რა არის მერვეთ ფინალში იუგოსლავია ეს არ არის რომ ბულგარეთი ბოლო იუგოსლავია არის მტერი ნომერი 1 უფრო დიდი ვიდრე ამერიკული იმპერიალიზმი რა ქვია ებრაელები და ყველაფერი ერთად ინგლისი და საზღვარ ჩერჩილი სტალინი რომ მოკდა მის ეგ არის და კაბინეტში მაგიდასთან ხოლმე და ესე სასადილო მაგიდასთან მაგრამ მაგიდას უჯრები ხო აქვს მაგიდას სამწერ და ბევრი კი არაფერია წყო რაღაც პირადი ნიმთებიდან და ედო ერთი წერილი კონვერტით რა გახსნეს ეს კონვერტი და იყო ტიტოს წერილი რუსულად და იუგოსლავიის მეთაურის რა მარშალ ტიტოს რომელიც გავდა მაგას ამ თელი არა უფრო მეტი წველა ისინი უყვარდა ჭკვიანი კაცი ხო და ეგჯერ ხოცადეთო ჩემი მოკვლა მეშვიდე თუ წდითო უკვე მეც წდით თქვენ მოკვლას საბჭოთა კავშირი და იუგოსლავიას აღარ აქვს დიპლომატიური ურთიერთობა, მაშინ ერთ გაზეთები რომ გადაშალოთ, ესე იგი პირსის ხლიანი ტიტო ესეს ის ხლები ჩამოთ დანები უჭირავს. კარიკატურები ხატია, ეს არის ამ კაცმა უარყო სოციალისტური ბლოკი და იუგოსლავია ხო სხვანაირი იყო, ცოტა რაღაც თავისუფლება უცხოეთში და რაღაც ასვლა, აი ფეხბურთელებიც კი კომუნისტები იდიოტები რაღაც ასაკის მერე, კალათბურთელები და NBA-ში ჩოსი. სხვანაირი ქვეყანა იყო, ანუ არ იყო თლათ ისეთი როგორც უნდა საბჭოთა კავშირის ყოველთვის მიაჩნდა რომ და განსაკუთრებით სტალინს რომ ეს ქვეყნები დაითრია და ის ტიტოს რო იქეჭდათ მოსკოვში მაგათობამდე ერთი ცოლი მაგის დახურეთილი ყავდა ბევრი ცოლი მაგრამ დიდი მტრობა დიდი აუწერელი მტრობა მტერი ნომერი პირველი არის და ამის ნაკრებს ხვდები ეს არის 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 და გავაგზელოთ შემდეგზე ბასა იქ არის იმ ტყვე ამ ციკში არის ეს ყველაფერი უბრალოდ მილად მაგრამ აიცი